29 წლის მომღერალი უეცრად განვითარებული ქოშინით. ადრე დისპნოიდა, გულის არეში ტკივილი არ ქონია. დარღვევები ფიზიკური გამოკვლევისას არ გამოვლინდა, გარდა გახშირებული გულის სემისა. როგორია თქვენი დიაგნოზი? როგორც ხედავთ, გული იკუშება სინოატრიულ კვანჩში წარმოქმნილი იმპულსების მიხედვით. ვინაიდან ყოველი QRS კომპლექსის წინ დარეგისტრდა დადებითი უნიფორმული პეკპილები პირველ მეორე განხრებში. და წინაგულოვანი და პარკუჭოვანი კომპლექსები გულის თერციკლის განმავლობაში თანაბრად მონაცვლეობს. რეგულარულია ერერ ინტერვალებიც. აქ ამ ინტერვალების სანქციება შეესაბამება 11 პატარა კვადრატს. ანუ გულის სემის სიხშირე 1500-ში გაყოფილი 11-ზე, 140 წუთში. ტაქიკარდია. თანაბარი და რეგულარულია EQ ინტერვალიც. ყველა განხრაში. გულის ერთული ღერძი ნორმალურია. დარეგისტრდა დომინანტური ერკბილები პირველ და მეორე განხრებში. მესამე განხრაში პარკუჭოვანი კომპლექსები მკაფიოდ არ ჩაიწერა. QRS კომპლექსების როგორც ფორმა, ასევე ხანგრძლივობა ნორმალურია. ტაქი შეესაბამება 70 მილიწამს. ანუ ელექტროკარდიოგრამაზე სინუსური ტაქიკარდიის კლასიკური სურათია. ესე იგი, ამ დროს ხდება გულის შეკუმშვა და სიხშირის გახშილება 90-ის 160-მდე, ზოგჯერ 190-მდე წუთში, მოსემ შემთხვევაში იყო 140. და შენარჩუნებულია სწორი სინუსური რიტმი. ანუ პეკბილებისა და QRS კომპლექსების მონაცვლეობა გულის თერციკლის განმავლობაში თანაბარი რეგულარული EQ ინტერვალის ფონზე. ამავე დროს პეკბილები დადებითია პირველ, მეორე, ADF და გუნგერდის V4, V5, V6 განხრებში. გარდა სინუსური ტაქიკარდიისა, ერთოკარდიოგრამაზე ასევე მოჩანს ST სეგმენტის სტომა იზოხაზს ქვემოთ. მცირე და გამოხატული ეს დეპრესია და მკაფიო ჩანს V1, V2, V3 და V4 განხრებში. გუნგერდის ყველა განხრებში ასევე ჩანს ორფაზიან უარყოფითი ტეკბილები. აი, V1 განხრაში ტეკბილი ორფაზიანია, ასე V2-ში, V3-ში, V5-ში უარყოფითია. ორფაზიანია ეს ტეკბილები V3 და V4 განხრებში. ანუ ელექტროკარდიოგრამაზე ეს სეგმენტისა და ტეკბილების საკმაოდ გავრცელებული ცვლილებებია, მაგრამ ამ ცვლილებებს სპეციფიკური ხასიათი არ აქვს და რომელიმე კონკრეტული დაავადების გამოვლინებას არ წარმოადგენს. მაგრამ ის ფაქტი, რომ ეს ცვლილებები უფრო მკაფიოდ იყო გამოხატული გუნგერდის V1, V2 განხრებში, მეტყველებს იმაზე, რომ პათოლოგიურ პროცესში ჩართული არის მარჯვენა პარკუჭი. ეს ელექტროკარდიოგრამა არის კლასიკური სურათი იმისა, რომ მოცემული ცვლილებები უნდა გავითვალისწინოთ კლინიკურ სურათთან და ფიზიკურ სიმპტომებთან ერთობლიობაში. რა თქმა უნდა, მოხდა რაღაც სერიოზული, რამაც გამოიწვია უეცრად განვითარებული ქოშინი და პათოლოგიურ პროცესში მარჯვენა პარკუჭის ჩართვა. ეს ჩვენ პირველ რიგში გვაფიქრებს ფილტვის არტერიის თრომბოემბოლიაზე. ფილტვების ვენტილაციო პერფუზიურმა სკანირებამ გამოავლინა სწორედ ემბოლიის არსებობა მარჯვენა ფილტვის ქვედა წილში. აქეთ ნორმალური ფილტვები, აქეთ ემბოლიის შედეგად. ანუ ერთოკარდიოგრამაზე დარეგისტრირებული იყო სინუსური ტაქიკარდიის სამსახველი ერთოკარდიოგრაფიული ნიშნები და ST სეგმენტისა და ტეკბილების საკმაოდ გავრცელებული ცვლილებები. საბოლოო ჯამში ორივე ერთად მეტყველებს ფილტვის არტერიის თრომბოემბოლიაზე.